ბავშვობიდან რაც თავი მახსოვს, მაინტერესებდა ცხოველები, ცხოველებზე დაკვირვება. Შემდეგ რო წამოვიზარდე, დავინტერესდი ასევე ადამიანის წარმოშობის საკითხებით. ეხლა მეცნიერება კიდევაც, მაგრამ მე-6 კლასში ჩამოვაყალიბე ჩემი თეორია ადამიანის წარმოშობის შესახებ დელფინებიდან. Да, ам теориас вамушавებდი ხანგრძლივი დროის განმავლობაში ვიწერდი ჩემ მოსაზრებებს სკელტანიან ბლოკნოტში, რომელსაც ეხატა ზემოდან გამოსახული იყო დელფინი. Школа რო დავამთავრე, ბევრი არ მიფიქრია, სად ჩავაბარებდი და ჩავაბარე თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტზე და მეორე კურსიდან უკვე დავიწყე მუშაობა სტუდენტურ ლაბორატორიაში, სადაც სწავლობდი ცხოველების სოციალურ ქცევას. მეხუთე კურსიდან მუშაობდი ზოოლოგიის კათედრაზე, ამ დროს ჩავერთე უკვე სასწავლო პროცესში. Да, зоологис кафедрас машин ხელმძღვანელობდა ბატონი ირაკლი ელიავა. ეხლა ყველანაირად ხელი შემიწყო, რომ გამეგრძელებინა მუშაობა იმ მიმართულებით, რაც მაინტერესებდა და დამაკავშირა იასონ ბადრიძეს, რომელიც მაშინ მუშაობდა აქტიურად მგლის ქცევის შესწავლაზე და ბატონი იასონი გახდა ჩემი სამეცნიერო კვლევის ხელმძღვანელი. Ну, ამ დროს მომისტრო 90-იან წლებმა, სადაც ფაქტიურად ამ დროს ბევრ დაწესებულებაში, კვლევით დაწესებულებაში შეჩერდა სამეცნიერო მუშაობა, არასამთავრობო ორგანიზაცია ნაკრეში ვმუშაობდი მაშინ და განვაგრძეს კვლევა ბატონ იასონთან და ნაკრესის თანამშრომლებთან ერთად. დავდიოდი ექსპედიციებში, მიღებული მაქვს მონაწილეობა მრავალ საერთაშორისო პროექტში. 2006 წლიდან უკვე მუშაობ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. მიხარია, რომ ისეთ უნივერსიტეტში აღმოჩნდი, სადაც კვლევას იმდენივე ყურადღება ეთმობა, როგორც სასწავლო პროცესს. ეხლა ხელმძღვანელობ ეკოლოგიის ინსტიტუტის მსხვილი ძუძუმწოვრების ეკოლოგიის კონსერვაციის პროგრამას და ჩვენ მუშაობთ რამოდენიმე მიმართულებით. ძირითადი მიმართულება გახლავთ ძაღლისებრების ეკოლოგიის შესწავლა, ასევე შავი ზღვის ვეშაპისნაირების ეკოლოგიისა და კონსერვაციის კვლევა. 2007 წელს ჩვენ დავიწყეთ ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც ეხებოდა ადამიანისა და მგლის შორის კონფლიქტს, კონფლიქტის მიზეზების კვლევას და მათი შერბილების გზების ძიებას. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო კავკასიაში პირველად ჰიბრიდიზაციის პროცესის გამოვლენა ძაღლებსა და მგლებს შორის, რომელიც დღემდე გრძელდება. და ამ კვლევის შედეგები ჩვენ გამოვაქვეყნეთ ამერიკულ ჟურნალში Journal of Heredity და გამოიწვია დიდი ინტერესი სხვადასხვა სამეცნიერო ბლოგების მხრიდან. ერთ-ერთმა ჟურნალისტმა დაწერა კიდევაც, როდესაც თქვენ ფიქრობთ, რომ თქვენ ცხვარს წყემსავს ძაღლი, ის სანახევროდ შეიძლება იყოს მგელი. რაც შეეხება მეორე მნიშვნელოვან მიმართულებას, ეს გახლავთ შავი ზღვის ვეშაპისნაირების შესწავლა. აქ სამი სახეობა ბინადრობს შავ ზღვაში, ეს გახლავთ აფალინა, ყველაზე დიდი დელფინი, თეთრგვერდა დელფინი და ზღვისღორი, რომელიც დელფინების ძალიან ახლო ნათესავია, მაგრამ დელფინი არ არის. ვერც კი ვიოცნებებდი ამაზე მუშაობას, იმიტომ რომ საკმაოდ რთული, შრომატევადი და ძვირადღირებული პროცესია. აი ახლა 2021 წლის თებერვალში შედგა დიდი სამუშაო შეხვედრა შავი ზღვისა და ხმელთაშუა ზღვის ქვეყნების მეცნიერებს შორის და საქართველოს ტერიტორიული წყლები შევიტანეთ საერთაშორისო მნიშვნელობის მქონე ტერიტორიების ნუსხაში ზღვის ძუძუმწოვრებისათვის. ყველა ჩვენ პროექტში ჩართული არიან როგორც მკვლევარები, ახალგაზრდა მკვლევარები, ისე სტუდენტები. ბევრი გოგო მუშაობს დღეს კონსერვაციულ ბიოლოგიაში ის მიმართულებით, მათ უწევთ ექსპედიციებში სიარული და საქართველოს სხვადასხვა კუთხის მოსახლეობასთან შეხვედრა. სამომავლოდ მინდა გოგოებს ურჩიო, რომ ბევრი იმუშაონ, ძალიან ბევრი იმუშაონ და რაც მთავარია, სიყვარულით მიუძღვნენ თავის საქმეს და აი მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი კვლევა შეიძლება გაცილებით ხანგრძლივი დროის განმავლობაში გაგრძელდეს, ვიდრე მათ თავიდან ეგონათ, არ დაანებონ თავი, იმიტომ რომ როდესაც დასმულ კითხვებს პასუხობ, ამას იმდენად დიდი ბედნიერება მოაქვს, რომ მერე გავიწყდება რამდენი ძალიან ის ხმევა ჩადევი შენ ამ საქმეში.